ქალბატონებო და ბატონებო, როგორც ყოველთვის დღეს გესაუბრებით თემაზე, რომელიც თქვენი ოჯახის შვილების მომავალს ეხება. დღეს არსებული ლობიდან გამომდინარე, 99% არაფერი მიგვეშველება და უკეთესობისკენ არაფერი შეიცვლება. 90-იანი წლები ტკბილი მოგონება იქნება იმასთან შედარებით, რაც 7-8 წელიწადში გველოდება. ზოგი მოთქვამს, რომ ყველაფერი ცუდადაა, ზოგი სხვას აბრალებს. არავინ იძახის, რომ ჩემი ან ჩვენი ბრალია. გენიალურ დათვთაშხეაში ეფემია წინამძღვარს ეკითხებიან, აიკვეცება დათვთაშხეა, იგი პასუხობს არასოდეს. ისევ ეკითხებიან, დროთა განმავლობაში მიხვდი მაგას, პასუხი სანამ ურჩევდი იქამდე ვიცოდი. კითხვა რატომ გაეუბნებოდი და გენიალური პასუხი, ვალი მოვიხადე, ვალი ღმერთის წინაშე და ვალი თვით დათას წინაშე. მოკალათობრივ ვალს ვიხდით უფლის, ქვეყნის და ერის წინაშე? არა. ქრისტეს სიტყვებია, უმალ-აქლემი გაძვრება ნემსის ყუთში, ვიდრე მდიდარი შევაცა დასასუფეველში. ვიაზრებთ ამ სიტყვებს? არა. ხალხის გაღატაკების ხარჯი გამდიდრებულებს უჭერს ხალხი მხარს. პატრიარქმა გითხრა, ჩვენ გვჭირდება ცოტნე დადიანები და არა როსტომ მეფეები. პირველი არის განსაცდელში ჩავარდნილი მოყვასის მიმართ თანადგომა, გვერდში დგომა. მეორე ძალაუფლება, სიმდიდრე, მშვიდობა და აღშენებლობა, ოღონდ ქართველთა გადაგვარების ხარჯზე. ამ შემთხვევაშიც პატრიარქს არ უსმეთ, როგორც 9 აპრილს, როცა ხანძრის დროს ბავშვები დაიცვა, ხახმა დედა სად იყო, გაუბედურებული დედა გაამტყუნეს, რომელიც ლუკმა ფულის საშინელად იყო წასული. ის კი არა, მე სად ვიყავი არჩევანი რომ იყო გასაკეთებელი, რატომ არ ვსვამდი კითხვას, მრავალშვილიანი დედების სახელმწიფო ხელის გულზე რატომ არ ატარებს. ახალგაზრდები ავარიაში რომ დაიცვა, ხახმა ღმერთო რატომო, რბილად რომ თქვათ უცნაური ხალხი ვართ, პრეტენზია ღმერთთან გვაქვს და არა საკუთარ თავთან. არჩევანს რომ აკეთებ და ყოველ წელს 400-ზე მეტი ადამიანი იღუპება ავარიაში, მინიმუმ კითხვა ხომ უნდა დასვამ, ვინ როგორ აპირებს ამ პრობლემის მოგვარებას. არ ვართ უცნაური ხალხი, ყველას გვინდა კარგი ცხოვრება, ქვეყნის ეკონომიკის განვითარების გარეშე. ისე ჩაიარა ადგილობრივმა არჩევნებმა, არავისთვის არ უკითხია სოფლის, რაიონის თუ ქალაქის განვითარებას, ეკონომიკის თუ სოფლის მეურნეობის კითხვით როგორ აპირებს. არ და ყველა გამოკითხვაში მთავარი საკითხია ეკონომიკა, უმუშევრობა და დასაქმება. ამაზე მეტი უცნაურობა რა არის, როცა ჩვენი არასწორი გადაწყვეტილებების შედეგად გაუბედურებულ ადამიანებს მერე ვცდილობთ დავეხმაროთ ერთი ფოტოგრაფის საშუალებით, რომელიც ფინანსთა, ეკონომიკის, ჯანდაცვის, ინფრასტრუქტურის სამინისტროების გასაკეთებელ საქმეს აკეთებს და ავადმყოფ და გაჭირვებულ ადამიანებს ეხმარება. ზოგი თურქეთში მიყავს საოპერაციოდ, ზოგს სახლს ურემონტებს, ზოგის საკვებს ეხმარება და ასე შემდეგ. ამ საქმისთვის ხალხი გადასახადებს იხდის ბიუჯეტში და ჩინოვნიკები, რომელთა ვალდებულებაა ამ საქმის კეთება და რომლებიც არ უნდა იყვნენ იქ, სადაც არიან, რომ არა ხალხის არასწორი გადაწყვეტილებები საკმაოდ მაღალ ხელფასებს იღებენ. 20 წლის წინ პენსიების გაზდას ხალხი ტაში უკრავდა. საპენსიო ასაკის გაზდაზე ყველა დუმდა. 35-40 წლის მუშაობის სტაჟის მქონე თუ კიდევ 5 წელი ლოდინი და შიმშილი მოუწევდა, მერე რა, სხვისი პრობლემაა, ხო? სხვისი ჭირი ღობი ჩხირიო. ეხლა თქვენ ხომ გახდით ძველი კანონით საპენსიო ასაკის. ხო და ეხლა თქვენ ლოდეთ 5 წელი. ნახეთ როგორია ლოდინი. ყველა ჯანმრთელობას და სიცოცხლეს გისურვებთ, რომ გაიგოთ როგორია 5 წელი ლოდინი და როგორი იყო იმ ადამიანების მდგომარეობა, რომლებმაც ვერ მიაღწიეს გაზრდილი საპენსიო ასაკამდე, შიმშილის უწამლობის, ავადმყოფობის, გაჭირვების გამო. ნათქვამი რასაც ათესავ იმას მოიმკიო. ემიგრანტებს ემახსოვრებათ საფრანგეთში სტუდენტები გამოვიდნენ საპენსიო ასაკის გაზრდის წინააღმდეგ. მომავალში თქვენ შეგვეხებაო. შედარება და დასკვნა თქვენთვის მომინდია, თუმცა არის 1% გამოსავალი ამ მდგომარეობიდან, საკმაოდ რთული და ძნელი მისაღწევი, მაგრამ არა შეუძლებელი, რომელზეც მომავალში აუცილებლად გესაუბრებით. გამოიწერეთ YouTube-ზე და Facebook-ზე ეკონომიკურ კეთილდღეობა, მოიწონეთ ჩანაწერები და გააზრიათ, რომ მეტმა ადამიანმა ნახოს. ქალბატონებო